Sophie, je pense que c'est assez intéressant de filmer les reptiles. Ჩვენი სარეკლამო კამპანიის ფარგლებშია დეპარტამენტი მოგხსენებათ სხვადასხვა ქვეყანაში აქტიურებს ამ პერიოდში სარეკლამო კამპანიას იმისთვის რომ სეზონი იყოს ნაყოფიერი პოლონეთი ამ ხრივ მართლაც რომ პრიორიტეტულია იმიტომ რომ თუკი გასულ წელს ჰქონდა ძალიან დიდი მატება 9-12 ტურისტი იყოს წინა წელთან შედარებით წელს კიდევ უფრო დიდ ზრდას ველოდებით იმიტომ რომ უკვე ფრენები არის გაორმაგებული რაც უკვე ვიცით და დადასტურებულია ჩვენ მოვამზადებთ 20 Tian gadatsemas Batumitsa da Aqaris shesakheb Polonel maqurebels moutkhrob tsvadasva aqaruli kerdzebis kartuli khvinisa da chais shesakheb. Am droistvis ukve movinakhulet Nobelis muzeumi da Delfinariumi. Darchenili drois manzelze ki gvinda Gonios tsikhes da botanikur bakhs vetsviot.